ახალციხეში გიორგი ჩიტაურის კონცერტი გაიმართა. პროექტ ნიჭიერის მონაწილემ ადგილობრივებს საკუთარი რეპერტუარიდან რამდენიმე სიმღერა შესთავაზა. გიორგი ჩიტაურთან ერთად მაყურებლის წინაშე მომღერლები ზურაბ ბარბაკაძე, გიორგი ბექაური, ჯგუფი დათვის ჯვარი, დები ზვიადაურები, ფანდურა, პაატა თედიაშვილი, პაატა ოდიშვილი და სხვა მომღერლები წარსდგნენ. კონცერტზე წარმოდგენილი იყო როგორც ხალხური სიმღერები, ასევე ცეკვები და ლექსები. ღონისძიებაში მონაწილეობა ახალციხის ქორეოგრაფიულმა ანსამბლმა მესხმა ფრთოსანმაც მიიღო. გიორგი ჩიტაურმა სხვადასხვა მუნიციპალიტეტში 61 კონცერტი გამართა. 19 მაისს იგი ვალეს ესტუმრა, ხოლო 16 სექტემბერს ტურნეს ასპინძაში გეგმავს. მომღერლის თქმით, დასკვნითი კონცერტი დედაქალაქში ჩატარდება. მთავარი მიზანი, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, არის ქართული სულისკვეთების გაღვიძება და გამოღვიძება მთელი ერის, მთელი ქვეყნის, რომ ჩვენ ერთად, ერთმუშტად უნდა დავდგეთ და ქართული საქმის კეთებით უნდა გადავარჩინოთ ჩვენი სამშობლო. ჩვენი საღამო არ არის მარტო კონცერტი, ეს არ არის მარტო სიმღერა, ეს არის ჩვენი სული სამოძახილი. ჩვენი სრულისამებრ ვიღებთ მონაწილეობას ამ კონცერტში, რადგან პოპულარიზაცია გვინდა გაუკეთოთ ქართულ კულტურას. არაკლია, მაგრამ მაინც შემორჩენილი სიმღერების გაცოცხლება რაიონებში გატანა და შესაბამისად მსმენელთან მიტანა ამ ქართული კულტურის. ამდენადაც ხშირად ჩატარდება, იმდენად ხშირად ვივლი, იმიტომ რომ ნამდვილად მომწონს ქართული სულის ესეთი ზეიმი, ესეთი კონცერტები, ნამდვილად არაჩვეულებრივია და ვისურვებდი, რომ ხშირად ყოფილიყო და ხშირად ყოფილიყოს და ხშირად გამართულიყოს ესეთი სახის კონცერტები და არა მარტო ესეთი.